მიმები. ინტროს მუსიკა. დღევანდელი ვიდეოს სპონსორია Elite Mobi. ორიგინალი ტელეფონები ამერიკიდან ყველაზე დაბალ ფასად. Yep, it's back. გამარჯობა ხალხო, როგორ ბრძანდებით? დაგიბრუნდით მომდევნო ვიდეოთი და დიახ, მიმების დროც დადგა. გავიდა ერთი თვე ლამის. ბექა რა გჭირს? რა მჭირს და ლანსელოტას ვეჩვენი, მოდი დიახ. ლანსელოტაზე ვიდეოები არ დამთავრებულა, სხვათა შორის მეორე არხზე უნდა დაელოდოთ უეჭველი, ვისაც არ გაქვთ გამოწერილი, გამოიწერეთ და კიდე რაღაცებს მოუხოდავთ ამ მანქანას. ახლა კიდე ვიწყეთ მიმერებო, რა შემოგთავაზეთ, აბა? რამე საინტერესო, რამე კრეატიული მინდა და იცოდეთ დღეს დაგიროლოსებთ მიმებსაც. საშინელებად შემხვდა, არ ვიცი. POV ილუზიონისტები, აბრაკადაბრა. წინა სეზონის მაფიის ვლოგიდან არის სავარაუდოდ ეს, ხო? ხო, სავარაუდოდ. და თუ არ იცით, დიახ, მაფიის მესამე სეზონი დაიწყო, უკვე პირველი ეპიზოდიც იყო და ნუ რა თქმა უნდა გეცოდინებათ ეგეც, იმიტომ რომ ყველას ძალიან გვიყვარს მაფია. გეი ხარე, გეი ხარ ე. მოკვდი ღიმილით. 12 წლის ვითომ ქურდი ბიჭები. ოკეი. POV როცა ძმაკაცს ცუდად გაიხუმრე. აქ გიომ რაღაცა ისეთი თქვა რომ არ მომეწონა და უეჭველი დავაძრობ მეთქი თოობს. სხვათა შორის ეს ჰიტას პისტოლეტია. მათხოვა რა ფოტოსთვის კაი გამოვიდა. მე როდესაც გავსუქდი თავის დროს დაინახავს ხო? გაუსკდა გული. ოკეი. ეს ბოროტება შესაერთებელი. ეს არის სიბოროტე. მართლა ძალიან ძნელად ამოდის იმ პინს რო გადაწვე, მაინც ძნელად ამოდის. ასე რომ ყველა IT-ს და ყველა კომპიუტერის აწყობის, ამწყობის ტკივილი არის ეს კონექტორი. ბექა, ბიჭო აქ რომელს უნდა დავაწვე? მე მგონი მარცხენას. მართლა ეგეთი ვიდი გვაქვს. POV ინდიელები ველურ დასავლეთში. Not funny. აქ რა ხდება? რაი? ვერ მოვწვი. რამე ახალი მიმია ეს? ხუთლარიანი რო უჭირავს? გამარკვიეთ, არ ვიცი, ვერ ხვდები მართლა. ჩამოვრჩი ამ მიმებს? 5 წლის მე ვთხოვ დედას გარეთ გასვლას, გაბრაზებული დედა სადაც გინდა იქ წადი, მაგრამ მე არ გიშვებ. What? ზუსტად ეგეთი ნიშანია. ოპა, წითელი ლანსელოტა, ხო არ გადაო. ევოს იმითი რა ქვია? ევოს სპოილერით და სლენდერები, აუ, ეს შენ დახატე? მე მეგონა რაღაც სხვა იყო რაღაც. სანამ შეიღებებოდა ლანსელოტა, მანამდეც დავდე და არ დამიდასტურდავ, ახლა მაინც გავუშვით რა. დათქვი რომ ესეთი წითელი იქნებოდა? აუ, რა კაი სპოილერია, ევოსი ძალიან უხდება და ევოს ბამპერები ყველაფერი, ო, ძალიან მაგარია. ნიჭიერესი ხარ ბრო. Difficult game about climbing. მეორე ეპიზოდი გამოვა და გავანადგურებ ამ თამაშს. სავარაუდოდ ამ მიმების მერე დავდებ. თემოს ჯერ არ გადაუღია შემდეგი ეპიზოდი, ასე რომ მე უნდა წავიწიო წინ. აბა, ლანსელოტაზე რა ვიდეოებია? რა გამამენატრებით ხოლმე, ხო, რა მამინდება ხოლმე თქვენთანა ლაპარაკი. რა მაგარებია? მაგრამ მაინც გაბრაზებული ვარ. რატომაა? როცა ფული გინდა და მშობლებს ურეკავ. აქ რა შემეშალა? ყველაფერს გაფიცებ არ გაგიშვას ხელი. ყველაფერს გაფიცებ ხელი არ გაგიშვას. ხელი გაეშვა! შენი დებილი! ნუ აღარ შემილია, აღარ შემილია. რა მაგრა დაადეს ხმა? Nice. რატო არ ავხდი ხა? Nice, კარგი იყო. მაგრამ ჩოთქმენად არ გაკურთხებ ჯერ არავის. აბა კიდე ეს. ასე უნდა ქნა. მხეცი უნდა იყო ამ ცხოვრებაში, მიდი ბექა. აი ვიცოდი, ვიცოდი. ვიცოდი. ძალიან დათქმადი გახდა თქვენი მიმები. კიდე, ყველაფერს მოკიდე ხელი, ეგ ახარ. აღარ მევასებით, ვსიო. სასტავ, ასევე მოგეხსენებათ დამატებითი ფული და დამატებითი შემოსავალი არ არის ცუდი და არავის არ გვაწყენს. მაგიტო შეგვეხმიანა ზუსტად Pocket Option-ის წარმომადგენლები, სადაც შეგიძლიათ ივაჭროთ ონლაინ, თუ უკვე გამოცდილი ტრეიდერი ხართ ან ახლა იწყებთ ამ სფეროში მოღვაწეობას, მაშინ მშვენიერი საიტი იქნება თქვენთვის. ასევე გვაქვს ჩვენი პრომო კოდი SLENDER, რითიც თქვენ პირველ დეპოზიტს დაამატებთ 60%-ს. დიახ, თქვენი პირველი დეპოზიტი გაიზრდება 60%-ით ჩვენ პრომო კოდს როცა ჩაწერთ. ჩემი უნიკალური ლინკი იქნება აღწერაში, თუ გადახვალთ მანდ 15 წამში შესძლებთ რეგისტრაციის გავლას, უადვილესად, უმარტივესად და დაიწყებთ თქვენ ტრეიდინგ თავგადასავალს. ეს ძალიან მაგარია, ვისაც გინდათ ტრეიდინგ ვაჭრობაში, ასე ვთქვათ, შეძრომა და ამ სფეროში განვითარება და ვაჭრობის თემა, იდეალური აპლიკაცია არის თქვენთვის, იდეალური აპლიკაცია, იდეალური საიტი და იდეალური პლატფორმა. პირადად მე ტრეიდინგის აზრზე არა ვარ და რავი, თუ გამომივა რაღაცა, აბა, ჩემი ჩარტზე დაკვირვებით, როგორც ხედავთ, მაღლა მიდის აქ ყველაფერი. ვფიქრობ, რომ კიდე მაღლა უნდა წავიდეს. $100 დავდოთ? არა, $50 დავდოთ. ყოველთვის პატარა უნდა იყოს დეპოზიტი. ამ აკაუნტზე 220 დოლარი გვაქვს. შეგიძლიათ დემოზე ივარჯიშოთ, თავიდან დემოზე ივარჯიშოთ და მერე უკვე ნაღდი თანხით, ასე ვთქვათ. როგორც ხედავთ, ვაჭრობა მაღლა მიდის. დაეცა, მაღლა ადი. Successful trading-ი მინდა. და. პლუს $20. ეს პლატფორმა მორგებული არის მომხმარებელზე მაქსიმალურად, ძალიან კომფორტულია, მეც ეხლა გაურკვევლობაში რო ვარ და აზრზე რო ვარ რა ხდება, ძალიან ადვილად გავერკვიე პრინციპს, როგორ ხდება, როგორ არ ხდება და ნუ მოკლედ ლინკები აღწერაში იქნება. აი ეს კუ მერე არ მოძველდა ეს მიმიც. რა გამეცინა? კარგად დაჩნდა. აა, აღმოიცა. რა სახეს ვიღებთ ან? ოკეი. სასაცილოა, კაი. აა, გაფუჭებული იუმორის გრძნობა მაქვს არ შემილია всё. მე და ჯი. POV მე და ჩემმა ძმაკაცმა გაკვეთილზე ერთმანეთს შევხედეთ. ზუსტად. კაია. I feel like in no lari bozi ber. ო ჰო კარგი, კარგი. სიქრინჯებს არ ვიმჩნევთ. POV ხედავ როგორ წაეჩხუბა მძღოლი მგზავრს, როდესაც 10 ლარიანი მისცა ამ დროს მე 50-იანის ხურდა. POV აბრაამ ლინკოლნის მკვლელობის კადრები ფორდის თეატრშიო. აბა ბავშვებო, ახლა ვაჟიკო სანთელს ჩააქრობს და მერე ყველანი ტორტს შავთ. ო ძმა გებრიელი და ბარილიანი ტორტი იქნება ეგ. POV ვირუსი შედის ორგანიზმში, ორგანიზმი ებრძვის მას და გიწევს სიცხე, ადამიანი სვამს სიცხის დამწევრს ორგანიზმი. რას აკეთებ ბიჭო? ოპა, ბაგატა გაეძრო. Very nice transition, ბრავო. და ეს transition-ი. Nice! იო, ვიცი რომ კარგი გამომივიდა. სპოილერის დადგმა ლანსელოტაზე. აუ, ამას შეხედე. დახატა. აუ, რა როჟაა, ბიჭო! მაგარ ემოციებში ვიყავ. ო, კაი, ხო, აი ეგ რო არ დაგეფიქსირებინეთ, არ შეეძლოთ. საქართველო მიმიღებთ? არა, მაგრამ უარსაც არ გეტყვით. აბა, აქ რა ხდება? Со мной воюет сатана. რატო? ჩვენი კაჭი ესეთი გაიზრდებოდა, რომ არ მომკვდარიყო. მაგარი ტიპები არიან. მაგარი რუჟები არიან იმენა, მაგარი საყვარლები იზრდებიან. მე ვუხსნი ჩემს შვილებს თუ როგორი იყო COVID-19. ზომბების შემოსევა. რა არის ატომი? ა ვეთანხმები, ბ არ ვეთანხმები. გაიოს, მოდი სადა ხარ? ცეკვას არ აპირებდი, მაგრამ 5 ლარი დაინახე. დავაი შანზიკ. ისე გადაგვიღე რომ მიეჭვიანოს. ფიზიკურად ვერ იეჭვიანებს ამ ფოტოზე. აი ფიზიკურად ვერა. რა არის ეს? როდესაც სლენდერამ რულზე ზღაპო დასვა, ამ დროს ზღაპო. მთლად დანიელი ვერ იყო, მაგრამ ხო, პატარად შეგვეშინა. იმედია ერთხელ მაინც შევხვდებით, გაიხარე ბრო და შეუღებავ ლანსელოტას გადაუვა, რომ ამდენს ვამზადებდით ამის ზედაპირს, საშინელება იყო. სულ მივაზუმფარეთ და მივშპაკლეთ და რავი, მივაზუმფარეთ მერე კიდე 7 პირი და მერე მზად იყო. დე, ფული მომეცი რა. რად გინდა? მჭირდება, კაი. 2 საათის მერე. დე, გილოცავთ თეთის დღეს. საყვარლობა. ოპა, ცუკერბერგი 7 მარტს. იმენა blackout იყო მთელ Facebook-ში, რამდენჯერ უნდა ქონდეთ ამათ ეგ blackout-ი. მუა, ფანარტი. Nice. 1 მილიონიანი პლაგი დამიხატა აქ. მადლობა დიდი. Facebook-ი გაითიშა ოდნოკლასნიკები, it's show time. აუ, ოდნოკლასნიკები არ მახსოვს. მე ვხედავ ჩემს მასწავლებელს დამკვირვებლად. მასწავლებელი, რომელიც თვალებით მანიშნებს, რომ არ შევიმჩნიო. ზუსტად. იღვიძებს მაფია და ამ დროს მაფია. მასა იყო მგონი პირველ თამაშზე. პირველ თამაშზე კი არა, POV ფაქო არის მართლა ეს. აუ, აქ რა ხდება, მოიცა. დაულოცავ ბატონ თამაზას და ბატონ აა, ქართული ქორწილი. ქალბატონ თამაზას. არა, თა რო გამოყვა? არ ვიცი, არ გამოყვა, უბრალოდ ჩანდა. როგორ არა? წამოვიდა წინ. ხო, ვითომ? რა ქნა იცი, კარები ხო დაუკეტე? ხო. აი რა, რა ნაის. ძალიან ცუდი ჯამპსკერი იყო. ეს შეინახება გულიჯიბეში. დღეს. ბექა და ის წერილი ამ ვიდეოს შემდეგ, არაფერს, ეგრე არ არის. ნუ იგონებთ რაღაც რაღაცეებს. და პლუს, აი, წერილები როგორ ინახება ჩემთან. ასე. რო იცოდეთ. კარები ხო დაუკეტე? ხო. მოდი აქა! და რა ხმა? და რა ხმა? Nice. ოპელი. რაღაცა არც დროჩი ერთ ძმა ვაშკარად. როდესაც ფულიანი სანათესაო სტუმრად მოგივიდა. არავინ, სიტუაცია როცა კენჭის გავლა დაგემართა. ანუ ეს რა შვება მართლა? ცეკვავს? ცეკვავს? ცეკვავს თურმე. მეთქი რა დიკულიტე დაემართა. ლოთი სანტექნიკოსის სადიპლომო ნამუშევარი. ზუსტად 50-50 ჩამოდის ჯეკ დენიელსი და კოლა. რა მაგარი მოფიქრებაა მართლა. უნდა განვახორციელოთ. POV ამერიკელი პოლიციელის შავი ზღვის დანახვისას. მე მგონი მოვწვი. და არ მევასა რომ მოვწვი. Long drive. Hello. დავით აღმაშენებელი 1121 წელს. მშვიდობით მოვედი. Hello. <laughs> Nice, კარგი იყო. ანუ ყველანაირი სახის მოყვანილობა მაქვს მე, გააჩნია როგორ მექნება წვერი. არავინ ბაყაყები წყალში. ეს ისევ ის ტიპია? აუ ხო. ცეკვაში ძმაო შენ მხეცი ხარ. <laughs> არ იქ ამედა ზღაპო. აუ რა კაი მანქანა. აქ ავხტები შენი. არ ქნა, ზღაპო არ ქნა. ზღაპო არ ქნა, ზღაპო. <laughs> Nice edit-ი, კარგად დააჯდა. Grove Street-ია ეს, თო? Grove Street-ია აეროპორტი. სან ანდრეასი. აუცილებელი იყო ეგ დეტალი? Nice ანიმაცია. <laughs> შრეკი. <laughs> ეს რა პოსტერი იყო? რა არის ბიჭო ეს? Cállate vieja culia muérete. რა ხდება ჩემ? Estaba recontento porque había llegado el 18 tiki tiki ti, cuando iba saliendo de mi casa ya me estaban esperando estos pacos culiaos hijos de la mal. არ შემიძლია პროსტა მაინტერესებს რა მოხდება. Y como andaba re feliz me puse a bailar cueca a lo choro tiki tiki ti taca taca ta teque teque nueve ra ta y me fui corriendo a comer asao y a chupar culo como condenao, y me topo a mi vecina culiao, le puse un turazo por ahí, y cuando menos me lo esperaba llega un milico culiao entero jalao, me apunta con su M4 y yo le dije a él calmao, me dijo que estaba triste porque su polola era fancy, y le dije tenía que ser helao como el poto del cangri, y se la echó conmigo el ahueonao y como chuporraja le tiré una piedra por el lado, y no perdí más el tiempo y seguí corriendo pa llegar al asao, cuando me topo al otaku culiao y andaba entero hediondo y asopao, lo como curao y le dije vaya qué asqueroso culiao, me dijo una wea de comasai o algo así, y yo le dije რატო წაიღო ამ ესპანელმა? De hablar bien maricón cabeza perejil, y le canté su escopetazo porque soy pero loco y llegaron los de la gote hijos de la come moco, me querían matar por ser un peligro para esta y a puras patas les volé la raja, me llama mi compadre de la Báltica diciendo por qué aún no he llegado. ბექა მეგობრის მანქანა რაო? ბექას მეგობრის mанქანა. Hijo del pene que estoy metido en un atao, y me subí al camión entero apurao y aceleré de pana a lo viral curao, cuando ya iba llegando a la casa del compadre me topo a esta maraca conchetumare, era mi profe de religión y resulta que me había funao, y yo dije conchetumare ahora sí que estoy cagao, llegaron los y me dejaron rodeado y ya conchetumare ahora sí que estoy en... არა, არ ვიცი, სასწაული რაღაცა არის. რო არ დაგეზარა PNG-ების დამატება საღოლ. მაგრამ ხო, აი მარტო ეს ვიდეო იმსახურებს დღეს ჩოთქმენობას. მუხლებზე დღეიდან შენ ჩოთქმენი ხარ. ბრავო, კაი PNG ფაილები იყო. PNG editing-ს ვეძახი ამას. <laughs> რა შევკვეთე და რაც ჩამოვიდა. <laughs> Nice. ძველი მიმების ინტრო? ხო. What? ოპა, ეს ვისი ჯოხია? დუელში მიწვევ? შენ დუელში მიწვევ? დუელში მიწვევს. ზადა ვარ, ტო? აუ, რა კაი გაკეთებული. აი ეს საღოლ. იმენა მაგრა მოიფიქრე. ოპა! Let's go! Nice! ბრავო! აი ეს მართლა ჩოთქმენია. ეს უეჭველი ჩოთქმენია. ჩოთქმენია ორმაგი თან. მუხლებზე ჩოთქმენ და მაგიურ ჯოხმენი ხარ. ყველაფერი ხარ იმენა. აი ასე, წამოდექი. ბრავო! იმენა გაასწორა. აი ამას ქვია კრეატივი, всё. ნაპოვნია სპოილერი ლანსელოტასთვის. არა, რაც უყენია ის მოუხდა. მე როცა გავიგე რომ კაჭი გარდაიცვალა. სამწუხაროდ გარდაიცვალა ხო, მაგრამ რას ვიზავთ. როგორც გავარკვიეთ, ხო, თავიდანვე ავად იყო რა. მაგიტო იყო ეგეთი წყნარი ეს თუ ისე. ხშირ შემთხვევაში წყნარი იყო. ოპა, ეს რა არის მაიცა? ანიმაცია. ხო. ო, very nice. Nice jump scare მომეწონა. ბრავო, კარგი ხარ. ამ წვალებისთვის შენც იმსახურებ ჩოთქმენობას. მუხლებზე? დღეიდან ჩოთქმენი ბრძანდები. ძალიან კაი. დღეს უკვე სამი ჩოთქმენა გვყავს. დამიბრუნე არასდროს ცხვირი. ეს რა მიმია პატარა საყვარელი ზაზუნასი. ხო ზაზუნაა. თუ ვირთხაა თუ რა არის? თუ თაგვია. გავიგეთ რომ შუბლზე სიფათივით მაქვს რაღაცა ორი თვალი რომ დაამატო. გამანებით თავი. ეს ოპელი ყავს შემოგდებული მაღლა საბას ვიღაცა? სად არის ეს? ბათუმშია ეს? ბათუმშია? და ჭერზე ოპელი შემოაგდეს? რატო არ დადის? ვერ გააკეთეთ? რა კაი ოპელის პიკაპი გამოვიდა არა და ეს რაღა არის? ეს რა არის? კაჭი და ბექა switch the heads. კაჭი რო ულტრა HD-შია საღოლო. Hello guys, welcome to another unboxing video. Today is a surprise unboxing. What? ძალიან ცუდია. Now on Netflix. In Netflix არა, on უნდა იყოს. სიმპატიმარი. Nice. Very nice edit. Photoshop. Vin Diesel-ი და ბექა გაზი, რა თქმა უნდა. გადაიწერე ჩემგან, მაგრამ ძალიან რო არ გავდესო, ეგ არის. აი, ვიცოდი რომ ვიღაცა ამას მაინც მოთხრიდა. დიახ, დიახ, every masterpiece has its cheap copy, მაგრამ აღარ გვყავს ის cheap copy. აუ კიდე ეს რა ვერ მორჩა ამ ცეკვებს. ბევრს არ დავლევო და ასევე მეორე წუთში. არ შემიძლი ხარ, არ შემიძლი ხარ. ვიღაც ვაფშე რა თაობის ხარ, რა თაობის და კენზოსი. Let's go. მე კასეტას პასტით გადავახვევ, ვიმღერებ შენზე, შენ თუ არა, მაგარი იყო იმენა. ხო და ჩემო ჩოთქმენებო, მივუახლოვდით მიმების დასასრულს. შევხვდებით კიდევ ალბათ ორ კვირაში. მადლობა ვინც დაპოსტეთ ეს მიმები. ასევე შეგახსენებთ ისევ ტრეიდერებს, რომ PO Trade-ის ლინკი აღწერაშია და ჩემი პრომოკოდით 60%-ს მიიღებთ დეპოზიტით. პრომოკოდი სლენდერა. სლენდერა რა? სლენდერ. მადლობა რომ უყურეთ ამ ვიდეოს ბოლომდე, გამოიწერეთ არხი თუ ახალი ბრძანდებით, დაალაიქეთ, დააკომენტარეთ, დისლაიქი დატოვეთ, მე კიდე გნახავთ შემდეგში. მადლობა კიდევ ერთხელ ყველას და. Peace.